ახალი შესაძლებლობები ფერმერებისა და სოფლის მეურნეობის პროდუქტების მწარმოებელთათვის, დიალოგი ექსპერტებთან, მეწარმეებთან, ხელისუფლებასთან. რა სტანდარტებია ევროპულ ბაზარზე და როგორ გავხადოთ ქართული პროდუქტი კონკურენტუნარიანი. ვიმსჯელოთ ერთად რადიო ათინათის გადაცემაში ევროპერსპექტივა. ყოველი თვის ბოლო ხუთშაბათს 16 საათსა და 16 წუთზე. მოგესალმებით რადიო ათინათის პირდაპირ ეთერში თქვენ უსმენთ გადაცემა ევროპერსპექტივას. შეგახსენებთ რომ შეგიძლიათ გვიყუროთ რადიო ათინათის Facebook გვერდზე Facebook Live-ის მეშვეობით. მე გადაცემის წამყვანი სალომე ფაცაცია ვარ. გადაცემა ევროპერსპექტივა. გადაცემა მომზადებულია პროექტის სურსათისა და სოფლის მეურნეობის დარგში მცირე და საშუალო ბიზნესის საწარმოების მხარდამჭერი ინიციატივის ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს ორგანიზაციათა კოალიცია, საქართველოს ფერმერთა ასოციაცია, ეკონომიკის საერთაშორისო სკოლა, სამოქალაქო განვითარების სააგენტო, ექსპორტის განვითარების ასოციაცია და რადიო ათინეთი. პროექტი დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში კი ვისაუბრებთ სასათბურე მეურნეობაზე და ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი არის გიორგი სვირავა, რომელსაც ცაიშში აქვს სწორედ სასათბურე მეურნეობა და ის გაგვიზიარებს საკუთარ გამოცდილებას ამ სფეროში. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ. პირველ რიგში გვაინტერესებს რა ფართობზე გაქვთ ეს სათბურები მოწყობილი და რა ტიპის სათბურებზეა საუბარი თქვენ შემთხვევაში. უპირველეს ყოვლისა, მადლობა რადიო ათინათის მოწვევისთვის. მივესალმები ჩემ ძვირფას ქალაქს, ძვირფას ზუგდიდელებს და ულოცავ აღდგომის ცხინვალე დღესასწაულს. სასათბურე მეურნეობა ამჟამად გაშენებული მაქვს სოფელ ცაიშში, 9 გექტრის ფართობის ოდენობით. სოფელი ცაიში მოგეხსენებათ, რომ თერმული წყლებით საკმაოდ მდიდარია, არსებობს რამოდენიმე ჩამორღილი, საიდანაც მოედინება თვითდინებით ეს თერმული წყლები და შესაბამისად ამ თერმული წყლების ირგვლივ გვაქვს გაშენებული სასათბურე მეურნეობა. თერმული წყლები უპირატესია იმ მხრივ, რომ ეს გვაძლევს საშუალებას, რომ სათბური გათბეს ზამთრის პირობებში. შესაბამისად მოსავლის მოყვანა და ტემპერატურის კონტროლი ზამთრის პირობებში ადვილი ხდება ამ თერმული წყლების მეშვეობით. ზამთარში მოგეხსენებათ საკმაოდ დეფიციტურია ნებისმიერი პროდუქტი. ჩვენ კონკრეტულად მუშაობთ კიტრის, პომიდვრის კულტურაზე, ასევე სალათის პოთლის კულტურაზეც მუშაობ და რადგან გვაქვს საშუალება იმის, რომ ჩვენ ზამთარში შევქმნათ ეს ნატურალური პროდუქტი, მისი ფასიც შესაბამისად მაღალია ზამთრის პირობებში და მოსავლიანობაც საკმაოდ რამდენჯერ მოყავთ წელიწადში? წელიწადში შეიძლება ორი ძირითადი სეზონად დაიყოს ეს ყველაფერი, სექტემბრიდან ახალ წლამდე, ანუ დეკემბრის ბოლომდე, იანვრიდან უკვე ახალი სეზონი იწყება და იანვრიდან მაისის ბოლომდე მეორე მოსავლის მოყვანა შეიძლება თავისუფლად. კი ბატონო. როდის მოვაწყოთ სათბურები? და საერთოდ რატო გადაწყვეტეთ, რომ თქვათ აი ამ ეს სფერო გამხდარიყო? კონკრეტულად ცაიშში მოვაწყე მე 5 წელია უკვე, მე 4 წელი თუ არ ვწდები, მაგრამ ძირითადად 7-8 წელია, რაც მე სასათბურე მეურნეობით ვარ დაკავებული. მანამდე სხვადასხვა სოფლებში ვამუშავებდი, როგორც ჩემს სათბურებს, ასევე მყავთ და დღემდეც ვინარჩუნებ 30 ფერმერი გაერთიანებული, რომელსაც უწყობდი ხელს მოსავლის მოყვანაში და მე თვითონ ვახდენდი ამ მოსავლის რეალიზებას. ანუ თქვენ გარდა სხვა ფერმერებიც ჩართული გყავთ, ასე ვთქვათ, ამ საქმიანობაში. რა თქმა უნდა, დღემდე თანამშრომლობ აღმოსავლელ ფერმერებთან. ანუ მათაც კიტრისზე, პომიდვრზე და სალათის ეს ფერმერები არიან, რომელთაც ანუ ზუგდიდის სხვადასხვა სოფლებში არიან ამ ბოლო წლებში შემოგვემატა ბათუმის მხარეც, სხვა ქალაქებიც, ასევე ჩხოროწყუ, სენაკი და ასე შემდეგ. მაგრამ ამ ფერმერებს არ აქვს საშუალება სათბურის გათბობის, ანუ ეს სათბურები გათბობის გარეშე მუშაობს და შესაბამისად იქ ზამთრის პერიოდში კიტრპომიდის მოყვანა შეუძლებელია ფიზიკურად, ამიტომ მუშაობენ ძირითადად სალათის ფოთოლზე. აჰა. და სად არის ეს ძირითადად და რამდენს რა, ასე ვთქვათ, ფართობზე არის საუბარი? 30-ვე ოჯახი აერთიანებს სადღაც 2 გექტარ ფართობს სასათბურე მეურნეობის. კი ბატონო. ამ 30 ოჯახიდან ერთ ოჯახს მოყავს
ყველასთვის ჩითილები, მას მხოლოდ ჩითილებზე მუშაობა ევალება და თვითონ ანაწილებს მე 60 ფერმერზე და შეთანხმება გვაქვს ისეთი, რომ მოსავლიანობის დროს მე თვითონ ვახდენ ამის რეალიზებას. მას არ შეუძლია თქვა დამოუკიდებლად გაყიდოს ბაზარში. ეს საკმაოდ დღემდე რა ვიცი 8 წელია როგორც აღნიშნავ თანამშრომლობთ და უკმაყოფილო 50 ოჯახიდან არც ერთი არ ყოფილა. აი უფრო დრო დავუბრუნდეთ თვითონ სათბურებს. ძირითადად აი რა ტიპის სათბურები გაქვთ და რომელია უპირატესი აი თქვენთვის როგორც გამოცდილი ადამიანის. თავდაპირველად USAID ნეომ და გვაფინანსა 300 კვადრატის ოდენობით ეს იყო საკმაოდ თანამედროვე ტიპის სათბური. ასევე თანამედროვე აღჭურვილობით გარდა იმისა, რომ მან შეგვიწყო ხელი ამ სათბურის მონტაჟში, ანუ საჩუქრად გადმოგვცა მე მონტაჟში და ასე შემდეგ დაგუკავშირა კომპანიებს, რომელთანაც ურთიერთობა დღემდე გვაქვს ამ სალათის ფოთლებთან დაკავშირებით. და იქიდან გამომდინარე, რომ ამ კომპანიებს ჰქონდათ იმ ხელა მოთხოვნა, ეს კომპანიები ძირითადად მუშაობენ თბილისში, რომელებთაც გააქვთ მე ეს ევროპის ბაზარზე. იქიდან გამომდინარე, რომ ჰქონდათ ძალიან ძლიერი მოთხოვნა კონკრეტულ კულტურაზე, ანუ გულისხმობ სალათის ფოთოლს. მე მოგვივიდა ოჯახში იდეა, რომ ეს ფერმერები შეგვექმნა და იმათ საშუალებით მაქსიმალურად მიგვეღო ის მოსავლის ის რაოდენობა, რასაც ითხოვდნენ შესაბამისი კომპანიები. გასაგებია. სანამ საუბრის განვაგრძობდეთ მაყურებელს და მსმენელს მინდა შევახსენო რადიო თინეთის ტელეფონის ნომერი 57107-105-9, რომელზეც თქვენ შეგიძლიათ რომ დაგვირეკოთ, დაგვისვათ კითხვები და ჩვენი სტუმარი გააგცემთ თქვენს კითხვებზე პასუხს. ბატონ გიორგი, მე როგორც ვიცი, თქვენ ხართ USAID-ის პროგრამაში ჩართული, რაც გულისხმობს ალბათ გარკვეულ პროექტებში აქტიურ მონაწილეობას თქვენი მხრიდან. აი კონკრეტულად რა დაგვიკონკრეტოთ, რაზეა საუბარი, რაში გეხმარებათ თქვათ ეს პროგრამა? USAID-ის პროგრამა, როგორც აღნიშნეთ, თავდაპირველად პირველი ნაბიჯების გადათქმაში საკმაოდ ლომისწვრილი აქ ჩემს საქმიანობას ჩადებული. შემდეგ წლებშიც უკვე დღემდე საკმაოდ დიდი როგორც ფინანსური, ასევე რეალიზაციისთან დაკავშირებულ საკითხებზე აქტიურად მეხმარება. შარშან გაკეთდა კონკრეტულად ჩემს სათბურში ესეთი რაღაცა, იქიდან გამომდინარე, რომ მე ძირითადად გადართული ვარ საქონლის რეალიზაციაზე, ანუ მოძრაობდა ხშირად ვერ ვახერხებ სათბურის კონტროლს და დამხედველობას. საკმაოდ ხელი შეგვიწყო ამ პროგრამამ USAID-ის თაოსნობით და მათი ინიციატივით ჩემს სათბურში დანერგეს ეგრეთ წოდებული მობილური მართვის პრინციპი. ანუ რას გულისხმობს ეს? მობილური ტელეფონის საშუალებით შეგიძლია სათბურში აკონტროლო არ აქვს მნიშვნელობა სად იმყოფები, მანძილს არ აქვს მნიშვნელობა. შეგიძლია აკონტროლო ტემპერატურა, ტენიანობა, ასევე წყლის ჩართვა, მორწყვას გულისხმობ და ასევე ვენტილაციის ჩართვა გამორთვა. ანუ შორიდან შეგიძლიათ რომ მოუვაროთ თქვენს სათბურს ფაქტობრივად. კონტროლის ძირითადი მექანიზმია. რამე აპლიკაცია ტელეფონში თუ როგორ არის? თვითონ აპარატურა არის სათბურში დამონტაჟებული, მე თვითოეულ თქვათ სარწყავ სისტემას თავისი კოდი აქვს მინიჭებული, ასევე ვენტილაციას თავისი კოდი აქვს, სადაც შენ გზავნი SMS ამ კოდის მეშვეობით და მონაცემები მოგდის მაშინვე ტელეფონზე. და შესაბამისად თქვენ გაქვთ შესაძლებლობა რომ არეგულიროთ ეს ყველაფერი ონლაინ რეჟიმში, ესე ვთქვათ. ხო, აი ძირითადი რეჟიმის მომენტები თუ რა, მაინც თლად ამაზე ვერ დაიყნობი. ხო, თუმცა ძალიან გეხმარებათ ალბათ, როდესაც არ ხართ ადგილზე. ხო, 1-2-3 დღის განმავლობაში შესაძლებელია, მაგრამ თლად ახლა რაღაც დიდი გარკვეული პერიოდი რომ მარტო ამის იმედზე იყო ესე არ გამოვა, იმიტომ რომ მაინც თავისებური კონტროლი ჭირდება სათბურს. კი ბატონო. ესეც რა მაინტერესებს, ანუ
პრინციპში თანამედროვე ტექნოლოგიებს იყენებთ როგორც ჩანს, თუმცა აი სხვა მეთოდებზეც რო ვისაუბროთ, როგორ ახერხებთ და როგორ უვლით აი ამ 9 ჰექტარზე მაქვს მოწყობილია თქვენ თქვით სათბური. Რო გაუზიაროთ თქვენი გამოცდილება დამწყებებს თქვათ ამ საქმეში. 9 ჰექტარს გაშენებულ სათბურში ამჟამად არის ყოველ დღეურად 10 ადამიანი დასაქმებული. მათ საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვთ უკვე. თქვათ რაღაც პერიოდი ჩემი არ ყოფნის დროს რომ მიანდო კიდევაც თავისუფლად შეუძლიათ ხელმძღვანელობა, იქ სასუქების მიცემა, თქვათ და რამე დაავადება თუ აღმოჩნდება ამის დროულად შეცნობა და დროულად ზომების მიღება. გარდა 10 ადამიანისა არის დატვირთული დღეები, როდესაც ჩვენ ვიმატებთ კიდე დამატებით ყოველდღიურ მუშახელს, სადღაც 5-6 ადამიანის ოდენობით. და ისინი ისევ და ისევ თავიანთი გამოცდილებიდან გამომდინარე, ყოველდღურად რო შეხება აქვთ სცენარესთან და ყოველდღურად რო ხედავენ კარგიანობას ამა თუ იმ სცენარის, თვითონ იძენიან გამოცდილებას, მაგრამ გარდა ამისა ჩვენ ოფიციალურად მაინც ვქირავთ აგრონომებს, რომელთაც ევალებათ ძირითადი ხელმძღვანელობა, იღებენ პასუხისმგებლობას სცენარეზე, მის ჯანმრთელობაზე, სცენარის თვითონ პროდუქტის ბიოლოგიურად სისუფთავეზე და ხარისხზე. ხო, აი ზუსტად ამაზე მინდოდა მეკითხა, პროდუქცია მთავარი ალბათ ხომ რაც არის. აი რა უპირატესობები აქვს სასათბურე მეურნეობაში, სასათბურე მეურნეობის უპირატესობებზე მინდა ვისაუბრო და პროდუქციაზე, უშუალოდ თქვენ მოგყავთ კიტრი, პომიდვრი, სალათის ფურცლები. აი მათ ესე ვთქვათ თვისებებზე რო ვისაუბროთ, რით ვთქვათ აი რა უპირატესობები აქვს შეგეძლოთ რა გითხრათ, აი მაგალითად ბიოლოგიურად, ბიოწარმოება თუ ხდება, ან მსგავსი რა. რა თქმა უნდა, ცაიშის პროდუქცია ხაზგასმულია იქიდან გამომდინარე, რომ იქ ხდება ნამდვილად ბიოწარმოება. ეს მანიშნებელია კიდევ იმისი, რომ ვთქვათ, ის პროდუქცია, რასაც ჩვენ ადგილზე ვაწარმოებთ, ეს არის ძირითადად როგორც მე, ასევე სხვა ფერმერებიც, რომელიც ცაიშში არიან, კიტრი, პომიდვრი. მოგეხსენებათ, საქართველოში სხვა ბაზრებიდანაც საკმაოდ დიდი რაოდენობით შემოდის, კონკრეტულად ჩვენ ვიცით, რომ თურქეთიდან ძალიან დიდი ნაკადი შემოედინება პროდუქციის, ასევე ირანიდან შემოდის, მაგრამ ეს დიდი რაოდენობა ჩვენთვის აბსოლუტურად არ წარმოადგენს კონკურენტუნარიანობის საკითხი აქ არ არსებობს იქიდან გამომდინარე, რომ რაც არ უნდა დიდი მასა შემოვიდეს ამ ქვეყნებიდან, მყიდველი ხარისხს მაინც არჩევს და შესაბამისად ცაიშის პროდუქტი ფასითაც უფრო უპირატესია აქედან გამომდინარე. აი, იცით რა მინდოდა რომ მეკითხა, ზუსტად ამაზე მინდოდა რომ მეკითხა კონკურენტულ გარემოზე და თქვენ ახსენეთ, რომ აი თურქეთიდან შემოდის ძირითადად პროდუქცია, ხო? თქვენ აი მხოლოდ ადგილობრივ ბაზარზე ახდენთ თქვენი პროდუქციის რეალიზებას? თუ გულისხმობა აი ზუგდიდში, თუ თქვათ მიდიხართ თბილისში ან სხვა რეგიონებში და თუ გიფიქრიათ ექსპორტზე? ჩვენი პროდუქტი იყიდება ძირითადად თბილისში, თუმცა დღეს მდგომარეობით ჩვენ და სხვა ფერმერებს, ასევე მეწარმეებს, რომლებიც საკმაოდ დიდი რაოდენობით აწარმოებენ აღნიშნულ პროდუქტს, კარგი იქნებოდა თუ ექნება საშუალება ამ პროდუქტის თუნდაც რუსეთის ბაზარზე გათანის. რუსეთთან ერთად რუსეთს იმიტომ ახსენებ, რომ რუსეთი უფრო ხელსაყრელია ჩვენი პირობებიდან გამომდინარე, თუმცა ევროპული ბაზარიც ალბათ არ იქნებოდა ცუდი, მაგრამ ევროპულ ბაზართან დაკავშირებით საკმაოდ დიდი სირთულეები არსებობს. უფრო ალბათ სახელმწიფოს მხრიდან ჩვენთან ინფორმაციის არქონის დეფიციტის მომენტიც არის ალბათ. არ არის იმდენად ინფორმირებული მეწარმეები, არ არის შეხვედრები ამ საკითხთან. ანუ ექსპორტთან დაკავშირებით გულისხმობთ? ხო, ევროპის მიმართულებით
გულისხმობ ამ საკითხს, თორემ რუსეთი იმდენად ახლოს არის და იმდენად ხელმისაწვდომია, რომ ამას ჩვენ თვითონ ვახერხებთ და თბილისში ვინც ახდენ ჩვენი საქონლის რეალიზებას, ძირითადი ნაწილი მაინც რუსეთში ხდება ამ საქონლის. ანუ შუამავლების ანუ თქვენ ამბობთ, რომ ევროკავშირზეც ვთქვათ გსურთ ამ პროდუქციის გატანა, თუმცა არ გაქვთ შესაბამისი ინფორმაცია, ამაზე გავაგრძელებთ საუბარს და როგორც მეუბნებიან, მსმენელი ყავს ხაზზე, გამარჯობათ გისმენთ. გამარჯობა, ანუ როგორც ვიცით, ცაიშის კიტრისა პომიდვრის არის ძალიან კარგი, მაგრამ შეძენა გადამყიდველებისგან, რაც მის რეალურ ღირებულებას აძვირებს საკმაოდ და ანუ ზოგჯერ 7 ვარადაც კი მიტოვდა, კილოს ყიდვა და არ იქნებოდა უკეთესი რომ უბრალოდ ჩვენს მიერ ხდებოდეს ამის რეალიზაცია, ან ჩვენს მიერ გახსნილი მაღაზია არსებობდეს ან რაიმე ობიექტი, სადაც უბრალოდ ჩვეულებრივი მოქალაქეები მივიდნენ და მოახერხებენ ამ ბესწეული შეძენას. მადლობა კითხვისთვის. კი ბატონო, ნამდვილად კარგი კითხვა. მე კიდევ ვიტყვი იმას, რომ ცაიშის კიტრი და პომიდორი ვინ სახელით საკმაოდ ხშირი ყოფილა ესეთი მომენტები, რომ თქვათ სარგებლობთ და თურქული წარმოების კიტრი პომიდორი გაყიდული იყო, ან ირანული წარმოების კიტრი პომიდორი და აქედან გამომდინარე საკმაოდ აქტუალურია ის საკითხი, რომელიც ქალბატონმა ახსენა ჩვენი მხრიდან, მაგრამ ეს ერთ და ორ მეწარმეს ნამდვილად არ შეუძლია. მთლიანად ხვალ და ზეგ სავარაუდოდ მომავალი წლისთვის აუცილებლად ეს იქნება თბილისის ბაზარში თუ ბაზარზე თუ ზუგდიდის ადგილობრივ ბაზრებზე, აუცილებლად იქნება ობიექტები კონკრეტულად, რომელიც გაკონტროლდება ჩვენს მიერ და სადაც გაიყიდება მხოლოდ და მხოლოდ ცაიშის ნაწარმი. საკმაოდ აქტუალური საუბარია მუშაობა მიდის ამაზე. თქვენ ისაუბრეთ, რომ აი ექსპორტთან დაკავშირებით სახელმწიფოსგან არ გვაქვს ინფორმაცია. მე მაინტერესებს აი სხვა კუთხით, აი თქვენს სასათბურე მეურნეობებისთვის თუ არსებობს სახელმწიფოს მხრიდან, აი რა პროგრამები, ვთქვათ, პროექტები, თუ მხარდასაჭერი ესე ვთქვათ თქვენი საქმიანობის. და რა არის საჭირო იმისთვის, რომ ვთქვათ, აი კიდევ უფრო რაღაც განვითარდეს ეს. რა თქმა უნდა არსებობს, ვთქვათ, თვითონ ოღონდ მშენებლობასთან დაკავშირებით საგრანტო პროგრამებია, სხვადასხვა საგრანტო პროგრამები ამჟამად მიმდინარეობს, მაგალითად, სათბურის მშენებლობის პროექტის 40% ფინანსდება სახელმწიფოს მიერ გრანტის სახით, 60% თუ მეწარმეს ვთქვათ დანაზოგის სახით ხელზე არ აქვს, არსებობენ სხვადასხვა საბანკო სისტემა, საიდანაც ფინანსდება შაღავათიანი სესხების საფუძველზე. ამ შაღავათიან სესხებს ალბათ იცის მაყურებელმა, რომ რასაც გულისხმობს შაღავათიანი სესხები, ჩვეულებრივ სადღაც 80-90% სესხის ნამატის, ანუ პროცენტს იხდის სახელმწიფო და ჩვენ მეწარმეებს გვიწევს მხოლოდ და მხოლოდ 2-2.5-3% ოდენობით სესხის პროცენტის გადახდა. საკმაოდ დიდი ხელშეწყობაა, ვინც ამ საქმიანობას ეწევა და მივესალმები ნამდვილად. იცით რა მაინტერესებს? ახლა უბრალოდ რეკლამაზე გავალთ და შემდეგ დაგისვათ ამ კითხვას სასურქებთან დაკავშირებით და აი ვთქვათ იმ რაღაც პრობლემებთან დაკავშირებით, რომელიც სცენარის შექმნას სათბურშიც კი. რეკლამის დრო რადიო თინეთის ეთერში და რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. გადაცემა მომზადებულია პროექტის სურსათისა და სოფლის მეურნეობის დარგში მცირე და საშუალო საწარმოების მხარდამჭერი ინიციატივა ფარგლებში. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, გადაცემა ევროპერსპექტივას უყურებთ რადიო თინეთის ეთერში და მსმენელია ხაზზე, მოგესალმებით, გამარჯობათ. გამარჯობათ, მოგესალმებით. გისმენთ. მაგრამ მაქვს შეკითხვა ნიტრატებთან და სასუქებთან დაკავშირებით. რამდენად უსაფრთხოა ჩვენებური კიტრი და სალათი ბავშვებისთვის, განსაკუთრებით მცირეწლოვანი ასაკიდან? ძალიან დიდი მადლობა კითხვისთვის. ნახვამდის. ზუსტად აი ამ თემაზე ვაპირებდით, რომ გაგვეგრძელებინეს საუბარი. ნამდვილად ჩვენ ვისაუბრეთ და აღნიშნეთ კიდევაც, რომ
ცაიშის პროდუქტის უპირატესობაზე და ეს უპირატესობა, რითაც განსხვავდება ჩვენი პროდუქცია, თქვათ, თურქული წარმოების პროდუქციისგან, ასევე ირანული წარმოების პროდუქციისგან და სხვადასხვა ადგილობრივ ჰიდროპონულ წარმოებებისგანაც სხვათა შორის ცაიშის უპირატესობა სწორედ იმაშია, რომ ის არის ნამდვილად უსაფრთხო ბიოლოგიურ სასუქებზე განვითარებული მცენარე და შესაბამისად მისი პროდუქტი არის სუფთა და ნატურალური. კი ბატონო, და შესაბამისად ბავშვებისთვისაც მათ შორის უსაფრთხო. კი ბატონო. გავაგრძელოთ აი სასუქებზე საუბარი. თქვენ წელიწადის სხვადასხვა დროს ორჯერ მოყავთ მოსავალი, როგორც გითხარით. აი და რა, ანუ პერიოდ სეზონების მიხედვით რა სასუქებზეა საუბარი, რა სჭირდება ამ შემთხვევაში კიტრის, პომიდვრის და სალათის ფურცლები მოყავთ თქვენ როგორც ვიცით და აი ამაზე რო ვისაუბროთ და შემდეგ უკვე გვაინტერესებს მავნებლების მიმართ რამდენად მდგრადია ის სასათბურე პირობებში, თუნდაც მოყვანილია ეს. უნდა აღინიშნოს, რომ თუ თქვათ მცენარე გაჯერდება სხვადასხვა სასუქებით, მისი მოყვანაც შესაძლებელია წელიწადში მთელი წლის განმავლობაში. ანუ საუბარია ერთ მცენარე, რომელიც დაირღვევა სექტემბერში, შეიძლება მას მაისამდე გასტანოს, ისევ და ისევ სასუქები და ქიმიური შენარევებისგან გამომდინარე და ჩვენ ამას ორად იმიტომ ვყოფთ, რომ ჩვენ არ გვინდა რომ გაჯერდეს ეს მცენარე ამდენი ნიტრატებით, ამდენი ქიმიური შენარევებით და ამიტომ ბიოწარმოებით მცენარე დიდხანს ვერ გასტანს ხოლმე და ამიტომ ვახდენთ დეკემბრის თვეში, ანუ ახალი წლის პერიოდებში მის შეწყვეტას და ახალ მცენარის განვითარებას, ანუ იყრება დარგული მცენარე და ახალი ვითარდება მხოლოდ და მხოლოდ იმ მიზნით, რომ მას არ დაჭერდეს ბევრი სასუქები და შენარევები. რაც შეეხება როგორც და საიდან ვიყენებთ ამ სასუქებს, ძირითადად თანამშრომლობთ კომპანია კიტრისთან, რომელიც საკმაოდ წარმატებული კომპანიაა. და საიდანაც რომელიც გვაწვდის ჩვენ სწორედ ბიოლოგიურ რაც შეეხება მავნებლებს ბატონ გიორგი რაც შეეხება მავნებლებს როდესაც მცენარის განვითარება ხდება 2-3 თვეზე ზემოთ ან მაქსიმუმ 4 თვეზე ზემოთ არ ხდება მისი გაგრძელება ამიტომ ჩვენ თავიდანვე სანამ დაირღვევა მცენარე მანამდე ვახდენთ მავნებლების შეწამვლას და ეს 2-3 თვე საკმაოდ ეყოფა ეს პერიოდი იმისთვის რომ მცენარემ თავისი ნაყოფი მოელიოს, განვითარდეს, მოქცეს ნაყოფი და შემდეგ უკვე ეს მავნებლები ისევ იკრიბება, ისევ იყრის თავს სათბურში, მაგრამ ახალი სეზონიდან უკვე ახალი სეზონით შემოდის და ახალი სეზონიდან ხელახლა მცენარის დარგვამდე ხდება მათი იზოლირება სათბურიდან. გასაგებია. კარგით ბატონ გიორგი, ბოლოს ვკითხავთ მაინც დამწყებ ფერმერებს, უბრალოდ მეწარმეებს აი თქვენ შემთხვევაში რას ურჩევდით, რომელსაც სურთ თქვა თქვენი გამოცდილების გაზიარება, ესე ვთქვათ. როგორ დაიწყო ეს საქმიანობა და შემდეგ დაგებშუდავებით. დამწყებ ფერმერებს ურჩევდი ერთადერთ რაღაცას, რომ სასათბურე მეურნეობა, როგორც არის დიდად შემოსავლიანი, ასევე მას ძალიან დიდი პრობლემები მოსდევს უკან და აქედან გამომდინარე ჩემი უპირატესობაც მაგალითად ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე ვიტყოდი იმას, რომ რაც არ უნდა ჩავარდნა კონდეს დამწყებ ფერმებს, მაინც ჯობია ერთი და იგივე კულტურაზე იმუშაოს პირველ ნაბიჯებზე. ანუ კულტურის შეცვლა, ვთქვათ, ერთი კულტურიდან არაფერი გამოვა და მოდი მეორეს დავიწყებ, მერე ვიღაცა ურჩევს, რომ არა ეს არ ჯობია, მოდი ეს გავაკეთოთ, აი ეს უკვე არასწორი გზა არის ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, რაც უნდა ჩავარდნა იყოს გამორიცხულია ერთი და იგივე კულტურას მუშაობის დროს 1 წელი, 2 წელი იძენ გამოცდილებას ისევ და ისევ შენი შეცდომებიდან გამომდინარე და აქედან გამომდინარე ახდენ მის შეცნობას, რა ჭირდება მას, როგორ ჭირდება და მე უკვე ნელ-ნელა ვითარდები.
კი ბატონო, მე გისურვებთ და ალბათ ჩვენთვისაც ძალიან კარგია რომ ცაიშის კიტრი პომიდორი გავიდეს ევროპის ბაზარზე, ძალიან კარგი იქნება ნამდვილად. კი ბატონო. დამწყებ ფერმერთან დაკავშირებით თვითონ სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან, ჩვენს ხელისუფლებასთან მექნებოდა თხოვნა ესეთი რომ ჩვენ რა თქმა უნდა მეწარმეებს ეს წილობრივი გრანტები, წილობრივი დაფინანსებები, რა თქმა უნდა, მადლობელი ვარ, დიდი ხელშეწყობაა, მაგრამ უმეტესწილად ჩვენს რეგიონში არიან ფერმერები, რომლებიც თავიანთ თანამონაწილეობას ვერ იხდიან, ვერ აფიქსირებენ და აქედან გამომდინარე მათთვის ეს გრანტები არის ხელმიუწვდომელი, ვერ ითვისებენ შესაბამისად და აი მთლიანად რამე პროგრამა შემუშავდეს იმის, რომ აი ფერმერს, რომელიც ნულიდან იწყებს ყველაფერს, პირდაპირ ვთქვათ, აი ამ სფეროში არც გამოცდილება, არც ფინანსურ მხრივ თუნდაც არაფერი არ გააჩნია, რაღაც იმ პირველი ნაბიჯების გადასადგმელი თანამონაწილეობის გარეშე რომ გაიცეს და ეს პირველი ნაბიჯები სახელმწიფოს დახმარებით გადადგას და მე უკვე თვითონ თავისი დანაზოგების საშუალებით თავის გზას აუცილებლად გაიკვლევს. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო რჩევებისთვის და საუბრისთვის. გიორგი სვირავა იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი, რომელსაც ცაიშში აქვს სასათბურე მეურნეობა. თქვენ კი უსმენდით და უყურებდით გადაცემა ევროპერსპექტივას, რომელიც მომზადებულია პროექტის სურსათისა და სოფლის მეურნეობის დარგში მცირე და საშუალო ბიზნესის საწარმოების მხარდამჭერი ინიციატივის ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს ორგანიზაციათა კოალიცია, საქართველოს ფერმერთა ასოციაცია, ეკონომიკის საერთაშორისო სკოლა, სამოქალაქო განვითარების სააგენტო, ექსპორტის განვითარების ასოციაცია და რადიო ათინათი. პროექტი დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ. მე გადაცემის წამყვანი სალომე ფაცაცია ვარ. კიდევ ერთხელ მადლობა სტუმრობისთვის. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ახალი შესაძლებლობები ფერმერებისა და სოფლის მეურნეობის პროდუქტების მწარმოებელთათვის. დიალოგი ექსპერტებთან, მეწარმეებთან, ხელისუფლებასთან. რა სტანდარტებია ევროპულ ბაზარზე და როგორ გავხადოთ ქართული პროდუქტი კონკურენტუნარიანი. ვიმსჯელოთ ერთად რადიო ათინათის გადაცემაში ევროპერსპექტივა. ყოველი თვის ბოლო ხუთშაბათს 16 საათსა და 16 წუთზე.